საერთაშორისო ორგანიზაცია გადავარჩინოთ ბავშვები 2012 წლიდან საქართველოში ახორციელებს პროექტს კატასტროფების რისკის შემცირება და კლიმატის ცვლილების ადაპტაცია, რომელიც ფინანსდება ევროკომისიის ჰუმანიტარული მისიისა და სამოქალაქო თავდაცვის ოფისის მიერ. პროექტის მიზანია კატასტროფების მიმართ დაუცველი ბავშვების, მათი ოჯახებისა და საზოგადოების გაძლიერება, უსაფრთხო გარემოს შექმნა სპეციალურ სკოლამდე და დაწყებითი განათლების დაწესებულებებში. საქმიანობის ნიშანდობლივი ნაწილია კატასტროფების რისკის შემცირებასთან დაკავშირებულ სახელმწიფო პოლიტიკის დოკუმენტებში ბავშვების, განსაკუთრებით კი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე და ინტერესების გათვალისწინება. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან თანამშრომლობით 8 სპეციალურ და 2 საპილოტო ინკლუზიურ სკოლაში ჩატარდა სწავლებები თემაზე: კატასტროფების რისკის შემცირება ინკლუზიური განათლების კონტექსში, საგანგებო შტაბების ჩამოყალიბება, პირველადი ფსიქოლოგიური და პირველადი ექიმამდებლი დახმარება. მასწავლებლების მოტივაციის ასამაღლებლად ჩატარდა კონკურსი საუკეთესო გაკვეთილების გამოვლენის მიზნით. 10 სკოლაში სულ ჩატარებული 80-მდე გაკვეთილიდან გამოვლინა 10 გამარჯვებული, რომლებიც დაჯილდოვდნენ პლანშეტური კომპიუტერებით. საქმიანობის ერთ-ერთი წარმატებული მაგალითია ბათუმის რესურსის ცენტრის თანადგომით პროექტში აჭარის განათლების ფონდის ჩართვა. ჩვენ შევძელით გადაგვემზადებინა აჭარის განათლების ფონდის ტრენერები, რომლებიც შემდგომში მთელი რეგიონის მასშტაბით ყველა სკოლის მასწავლებლებისთვის ჩაატარებენ სწავლებას კატასტროფების რისკის შემცირების თემაზე. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო საგანგებო სიტუაციების სააგენტოსთან ერთად ჩატარდა სწავლებები მუნიციპალური საგანგებო სიტუაციების მართვის გეგმების განახლებასთან დაკავშირებით. ერთ-ერთი მოდული მიეძღვნა მუნიციპალურ საგანგებო გეგმებში საგანგებო სიტუაციების დროს ბავშვთა დაცვის საკითხების ასახვას, განსაკუთრებით კი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების საჭიროების გათვალისწინებას. ერთობლივად შემუშავდა საქართველოში სკოლამდელი სააღმდგენლო დაწესებულებებისთვის სამოქალაქო უსაფრთხოების კუთხით მინიმალური მოთხოვნების დოკუმენტი, მისი მონიტორინგისა და შეფასების ინსტრუმენტი, რაც საქართველოს ყველა მუნიციპალიტეტში გავრცელდა. საზოგადოების ცნობიერების ასამაღლებლად ჩატარდა კატასტროფების რისკის შემცირების საერთაშორისო დღისადმი მიზღვნილი ღონისძიებები. ბუნებრივი კატასტროფების ადამიანები ვერ ვერებით. ხო ვერ ვერებით? აა ვერ ვერებით. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია შევამციროთ და ნაკლები ზარალი მივიღოთ, ხო? შევამციროთ ზარალი, რასაც მაგალითად მიწისძვრა აყენებს, წყალდიდობა გვაყენებს ადამიანებს, ხო მართალია? ის მე-7 კლასში. მოვამზადეთ და ტელეეთერით გადავესით 4 საგანმანათლებლო გადაცემა. მუშა სამარეტელთა კავშირთან ერთად მოეწყო კონკურსი ჟურნალისტებისთვის საქართველოს მასშტაბით. საუკეთესო ტელე-რადიო პრესის გამოცემების გამოსავლენად. ჩვენმა ორგანიზაციამ პრიზი გადასცა ერთ-ერთ გამარჯვებულ ჟურნალისტს. უნდა მოუშორდეთ იქაურობას და გადავიდეთ უსაფრთხო ადგილას.